საფრანგეთში ვიზიტის ფარგლებში საქართველოს პრეზიდენტმა პირველ ლედისთან ერთად პარიზის ერთ-ერთ უძველეს უბანში მდებარე სან-ჟერმენის აუდიტორიაში გამოფენა ძველი საქართველო დაათვალიერა. საფრანგეთში პირველად წარადგინეს მე-19 საუკუნის ფრანგი მოგზაურის მიერ საქართველოში გადაღებული ფოტოები. გიორგი მარგველაშვილი და მაკა ჩიჩუა ასევე დაესწრნენ კონცერტის რეპეტიცია, სადაც საფრანგეთში მცხოვრებმა ქართული დიასპორის პატარა წარმომადგენლებმა ხალხური სიმღერები და ცეკვები შეასრულეს. Да, дизе мадлоба, ყველაფრისთვის, дизе мадлоба.